BMG NDA-ის კვლევები იმითაც არის საინტერესო, რომ იძლევა საკითხების რესპონდენტების მხრიდან აღქმის პერსპექტივაში დანახვის შესაძლებლობას. მაგალითად, კვლევრებმა ბოლო კვლევაში დასვეს კითხვა, ბოლო 10 წელიწადში როგორ შეიცვალა მდგომარეობა საქართველოში შემდეგ საკითხებთან დაკავშირებით. გრაფიკაზე თქვენ ხედავთ, რომ რესპონდენტები ყველაზე მეტად უკმაყოფილოები არიან ფასების და სიგარების ზრდით, ასევე საინტერესოა, რომ ამ ჩამონათვალში საკმაოდ თვალსაჩინოდ მოხდა კორუფცია და ასევე სასამართლო სისტემა. სისტემის რეფორმაზე ბევრი საუბარი გვესმის, თუმცა რაიმე მნიშვნელოვანი გარღვევა ამ მიმართულებით არ გქონია. ასეთი მოსაზრებაც არსებობს, სასამართლო რომ სწრაფად და ეფექტიანად მუშაობდეს, შეიძლება ჩვენი შემდეგი სტუმარი სამსახურის გარეშეც დარჩენილიყო ბიზნესომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძეა ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მადლობა რომ ჩვენი სეზონის, ესე ვთქვათ, შემაჯამებელ სტუმრობას დათანხმდით. ისე გამოვიდა რომ მთელი გადაცემა, ესე ვთქვათ, ბიზნეს ასოციაციებს მიუძღვენით, მართალია მათ თქვენთან არ დატოვეს, ესე ვთქვათ, კონკრეტული კითხვები და ყველა მათგანი მიუთითებდა იმაზე, რომ თქვენთან აქტიურად არიან ხაზზე, რაც ალბათ ძალიან კარგია, მაგრამ მათ გამოყვეს, ასე ვთქვათ, ის ძირითადი საკითხები, რომლებიც დაისვა მათ შორის ეკონომიკის მინისტრთან პირველ შეხვედრაზეც. ესენი არის შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები, განსაკუთრებით მწვავედ საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებული საკითხები, მიუხედავად იმისა, რომ კანონი უკვე სამიმოსმენით მიღებულია, მაინც რჩება, ესე ვთქვათ, ის პრობლემები, რომელ პრობლემებზეც ეს ბიზნეს ასოციაციები მუდმივად მიუთითებდნენ და ასევე მიხეილ ჭელიძემ ახსენა, რომ რიას საჭიროება და ზოგადად რია როგორც ესე ვთქვათ საკანონმდებლო თუ აი ამ რეფორმების ინიცირების ესე ვთქვათ თანდევი სავალდებულო პროცესი. შრომის უსაფრთხოებით დავიწყოთ, მოდით, იმიტომ რომ ჩვენ არ მოგვისმენია თქვენი პოზიცია ესე ვთქვათ ამ თემასთან დაკავშირებით, როგორ უნდა ვმართოთ აი ეს შრომის უსაფრთხოების საკითხები და არის თუ არა, ესე ვთქვათ, ინტენსიური რეგულირება გამოსავალი. მადლობით მინდა დავიწყო ჩემი კოლეგების მიმართ, იმიტომ რომ მართლაც ჩვენ ძალიან აქტიურ თანამშრომლობისთვის, კომუნიკაციისთვის და ყველა აქტიურ საკითხზე მართლაც ჩვენ ვცდილობთ, რომ ერთმანეთისთვის ვიყოთ ძალიან სასარგებლოები სახელმწიფო უწყებებთან მიმართებაში, რომ მათ წევრ კომპანიების საკითხები გადაიჭრას დროში სწრაფად. რა მხრივია თქვენი შეკითხვა, დავიწყებ მესამე ნაწილით, რაც რიას ეხება, იმიტომ რომ პირველ და მეორე საკითხთან აბსოლუტურად კავშირშია. და მეც ვფიქრობ და მგონია, რომ რია არის ერთ-ერთი მთავარი ნაწილი, ანუ ეკონომიკურ, ანუ რეგულირების ზეგავლენის შეფასება, რაც ესე რომ განმარტოთ, რადგანაც ნებისმიერი ინიციატივა, რეფორმა თუ კანონმდებლობა, რომელიც შეიძლება იმპლემენტაციას გადიოდეს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ტიპის შეფასება გაიაროს. რამდენი მნიშვნელოვანი დეტალია აქვს, უბრალოდ ვერ მივედით იქამდე, რომ გეტყვით მაგ ეტაპებსაც ეს გამორიცხავს ძალიან ბევრ სპეკულაციას, მათ შორის მუდმივ კონფლიქტს ერთის მხრივ ეკონომიკურ აქტივობასა და მეორეს მხრივ გარემოს დაცვით კულტურულ თუ სოციალურ საკითხებს შორის, რია ეძლევა საშუალებას შეფასდეს მრავალმხრივად და საუკეთესო გადაწყვეტილება იქნას მიღებული. ამ ეტაპისთვის ჩვენი ოფისიც ჩართულია რიას კანონპროექტის დრაფტის მომზადების პროცესში, გაიმართა რამდენიმე შეხვედრა, მთავრობის ადმინისტრაცია არის ამის ინიციატორი, ჩვენ გვაქვს რომ იყოს სავალდებულო ამაზე ხო სავალდებულო ამ ეტაპზე დრაფტი რაც არის ერთ ესეთი ჩანაწერი, რომელიც ჩვენ გონია რომ საჭიროებს გასწორებას, მათ შორის არის ესეთი რომ პარლამენტარის მიერ ინიციირებულ კანონპროექტებზე არ უნდა გავრცელდეს რია, თუმცა ჩვენ გონია რომ ის უნდა გავრცელდეს აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, რადგანაც არ აქვს მნიშვნელობა ვის ინიციირებული ესა თუ რეფორმა ცვლილება კანონში თუ ასე შემდეგ და ეს ჩვენ დაგვანახა ძალიან კარგად ლევანდელმა წელმა, რომ ძალიან ბევრმა ინიციირებამ გარკვეული გავლენები მოახდინა ბიზნეს აქტივობაზე. არის თუ არა პრობლემა, რომ ინიციატორმა ჩაატაროს ეს რია, მიხეილ ჭელიძემ დასვა ეს საკითხიც თქვა, რომ მაგალითად იგივე საპენსიო რეფორმა ჯამში ისე გამოვიდა, რომ ეკონომიკის სამინისტრო მოამზადა, რომელიც რა თქმა უნდა მხარეა და შესაძლებელია, ანუ მიკერძოებული იყოს თუნდაც ის რია, რომელიც ჩატარდება სრულფასოვნად, ის არის ერთიან სტანდარტზე აგებული, ამიტომ ის სურათს ნებისმიერ შემთხვევაში დადებს. ხა თუ ის ნაწილობრივ ჩატარდება, ან ექნება რამე ტენდენცია, ეს მარტივად გამოჩნდება. რიას აქვს თავის კომპონენტები, რომლებიც სრულყოფილად მოიცავდეს სტანდარტით განსაზღვრულ მოთხოვნებს. რაც შეეხება ორ საკითხს, ხოჭორს კარგი იქნებოდა ამ საკითხებზე ყოფილიყო შესაბამისი შეფასებები, თუმცა როგორც ვიცი საპენსიოზე გარკვეულწილად მსგავსი შეფასებები გაკეთდა, მათ შორის ორი რია არსებობდა, თუ არ ვწდები ერთი ნაწილობრივი და მეორე შედარებით უფრო ეკონომიკის სამინისტრომ და მე უკვე თავისი სრულყოფილი. თავარი საკითხი, რასაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ საპენსიო რეფორმის
ნაწილში არის მნიშვნელოვანი. უნდა გითხრათ, რომ აქაც იყო ჩვენი ჩართულობა და ჩვენ ყველა ბიზნეს ასოციაციასთან ვიყავით კომუნიკაციაზე ამ ნაწილში და ძალიან ბევრი საკითხზე ვცვლით ინფორმაციას. თავი მაინც არის ის, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ზოგადად რეფორმის მნიშვნელობაზე ყველა ვთანხმდებით, რომ გრძელვადაში მის გარკვეული ეფექტის მომტანი იქნება, თუმცა როგორც არ უნდა ვთქვათ, ის 2%-იანი მაჩვენებელი, რომელიც ბიზნესის მხრიდან არის გასაღები კონკრეტული დასაქმებული პირების მიმართ, ამას დავარქმევთ ახალგადასახადს თუ ამას დავარქმევთ ანგარიშზე თანხის შეტანას, ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ტვირთი. შეიძლება მსხვილი ბიზნესისთვის ეს ნაკლებად, მაგრამ განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის მას აქვს გარკვეული, ესე რომ ვთქვათ, ტვირთის დამძიმების ფუნქცია. საინტერესო რომ მცირე და საშუალო ბიზნესი არის ითვლის 2%-ს, არამედ ითვლის 4%-ს. კი ბატონო, მით უმეტეს და მეორე მხარე გრძელვადაში იქნება თუ არა გარანტირებული ეს 2% და ხო არ მოხდება ეს რომ ეს 2% ხვალ გახდეს 2, 4 თუ ასე შემდეგ. აი ამის ჩაკეტის მექანიზმი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ განცდა იყოს სტაბილური გრძელვადაში. ამიტომ არის ეს რიგი საკითხები, თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს ეს კანონმდებლობა, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ზოგადად რეფორმა მნიშვნელოვანია, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ნებისმიერი როგორც ჩვენ სექტემბრიდან აუცილებლად მოსანიშნია ეს თემაც, რომელიც ალბათ მაინც გაგრძელდება იმ განწყობების საფუძველზე, რასაც ბიზნეს ასოციაციებშიც ვხედავ და ახლა პრაქტიკულად თქვენს მიდასტურებთ, რომ ეს პრობლემა არის მათი მხრიდან. ჩვენი კომუნიკაცია ბიზნეს ასოციაციებთან მე მაძლევს სწორედ ამ განცხადებების გაკეთების საშუალებად, ამიტომ ალბათ ეს კონსულტაციები იქნება ყოველთვის აქტუალური. და შრომის უსაფრთხოება და რეგულირება. შრომის უსაფრთხოებას რაც შეეხება, აქაც მარტივად გეტყვით, რომ ზოგადად ბიზნესი თანხმდება იმაზე, რომ შრომის უსაფრთხოება მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლე ძალიან ძვირფასია და ამის მიღწევა უნდა მოხდეს ზოგადად ტექნოლოგიების კომპანიის შიგნით ტექნოლოგიების გაძლიერების კუთხით და არა მხოლოდ რეგულაციების და საჯარიმო სანქციების გაძლიერებით. ყველაზე მეტად პირადად რაც მე მგონია რომ არის რისკის შემცველი არის შრომის ინსპექციის ფუნქციური ნაწილი, სადაც მას შეუძლია ყოველგვარი სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე მივიდეს კომპანიაში და მოახდინოს იქ საკმაოდ ბევრი პარამეტრით ამ კომპანიის შემოწმება. მე პირადად ველოდები რომ ამ ფუნქციის ამოქმედების შემდეგ მომართვიანობა ჩვენ ოფისში გაიზრდება, იმიტომ რომ იქნება ძალიან ბევრი სადაო საკითხი და ეს ლოგიკურია და ბუნებრივია. კიდევ ერთხელ ხას გაუსვამ იმას, რომ ისეთი ტიპის საწარმოებში, სადაც არის საშიში, მავნე პირობები, მომატებული საფრთხე თუ ასე შემდეგ, ბუნებრივია ამის დაუყოვნებლივ ამოქმედებაზე და ახალი ყველაზე უნიფიცირებულად ამ ინფრასტრუქტურის განვითარებაზე არავინ არ დაობს, რომ ეს მნიშვნელოვანია და პირველ რიგში აქ არის ეს მნიშვნელოვანი, რომ აქ დაიწყოს. რაც შეეხება ყველაზე გავრცელებას, აქ მე მგონია, რომ უფრო ტვირთს ვზრდით ჩვენ ზედმეტად და არა სხვა კორუფციის რისკს ხედავთ თუ არა? ამ კითხვას იმიტომ გისვამთ, რომ დავუშვათ, თუნდაც იგივე იმ რეიტინგებში, სადაც საკმაოდ კარგი პოზიციები გვაქვს, დღეს გაიმართა ეკონომიკის სამინისტრომ გამართა ევროპის პალატის ესე ვთქვათ რეიტინგი აჩვენა, რომელიც ძირითადად doing business და საერთაშორისო გამჭვირვალობის ესე ვთქვათ კორუფციის აღქმის ინდექსებზე არის ესე ვთქვათ დაფუძნებული. საკმაოდ კარგი პოზიცია გვაქვს, მაგრამ პრობლემა სწორედ კორუფციის ნაწილი გვიქმნის, რომელიც პრობლემატური ხდება ნელ-ნელა და ამ ტენდენციაში ჩვენ თანდათანობით ვაკვირდებით. NDI-ის კვლევებიც ამის დასტურია და ესე ვთქვათ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია ელენე გეტყვით საერთაშორისო სპეციალიზირებული სარეიტინგო კომპანიის შეფასებები და ამ კუთხით მე მგონია რომ ამ მათ შეფასებებში ქვეყანა რჩება ერთ-ერთი ყველაზე დაბალი კორუფციის რისკების მქონე ქვეყნად და რეგიონში ამ კუთხით ლიდერები ვართ. თუმცა გეტყვით ერთ რამეს რომ ზოგადად რეგულაციების ბევრი რეგულაცია ამ რისკებს რეალურად ზრდის. ეს აპრიორი არ ნიშნავს რომ სადღაც კორუფცია აუცილებლად იქნება და ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა აღქმის დონეზე შეიძლება მოლოდინების დონეზე მუშაობდეს. საიდან, როდესაც გარკვეული წრეები საუბრობენ რომ რეგულაციები იმდენად რთული ან შეუღწევადია, იქ შეიძლება გაჩნდეს ეგეთი განცდები. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, დღევანდელი მოცემულობით და ჩემთვის ამაში ამსავალი არის ავტორიტეტული სარეიტინგო კომპანიები, რომლებიც აფასებენ ქვეყნის რისკებს და მათ შორის დღეს ერთ-ერთი საკმაოდ საინტერესო კვლევა იყო ერთ-ერთი ავტორიტეტული ორგანიზაციის ევროპის პალატის ჩვენ საღამოს ეთერში დეტალურად განვიხილავთ ამ რეიტინგს. ეს ჩემთვის ძალიან კარგი ინფორმაცია იმ კუთხიდან, რომ ევროპელი ინვესტორები ამას უყურებენ და რეგიონში რო ლიდერები ვართ, იქ მე მგონი თუ არ ვწდები ზოგადად ამ რეიტინგში ესტონეთი და ლიტვა არის ჩვენზე წინ დანარჩენ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და მათ შორის ძალიან ბევრი აღმოსავლურ ევროპის ქვეყანასაც საკმაოდ კარგად უსწრებთ ამ რეიტინგში. ირაკლი, რადგან დროში
შეზღუდულები ვართ. მინდა რომ ესეთი რამე შემოგთავაზოთ და იმედი მაქვს რომ დამთანხმდებით. რამდენიმე მნიშვნელოვანი ბიზნეს кейს ვახსენებ. მე უბრალოდ ვახსენებ და თქვენ მითხარით რა იყო ამ ბიზნეს кейსში, ესე ვთქვათ, თქვენი ჩართულობა და თქვენი ოფისის ჩართულობა და რა შედეგი დაიდო. პირველი რაც სულ ცოტა ხნის წინ რაზეც გამომახვილეთ ჩვენ ყურადღება მათ შორის ანალიტიკაშიც ეს არის ჰაიდელბერგ ცემენტის кейსი, რომელიც ბაზარზე კონკურენციის თემებით არის, ესე ვთქვათ, შეშფოთებული დემპინგურ ფასებზე საუბრობს და ასე შემდეგ. თუ ყოფილა მომართვა თქვენთან, თქვენ თუ დაინტერესდით პროაქტიულად ამ თემით, რა ხდება ამ მიმართულებით? ჩვენ დღესაც გვქონდა შეხვედრა ცემენტის წარმოებელთა ასოციაციასთან, მათ შორის მის წევრი არის ჰაიდელბერგ ცემენტის. დაახლოებით 2 თვის წინ მქონდა პირველად კომპანიასთან ურთიერთობა, პრობლემა ჩვენთვის ცნობილია. საკმაოდ დინამიკა პროგრესულია ირანიდან შემოსული ცემენტის და ბაზარზე ბოლო 3 თვეში წილი საკმაოდ მზარდია და ეს არის კომპანიის მთავარი შეშფოთების საგანი. ზოგადად გეტყვით, რომ ქვეყანა არის ღია საოჭრო ურთიერთობებში ძალიან ბევრ ქვეყანასთან და ბუნებრივი ეს არის ჩვეულებრივი ბიზნეს პროცესი, როდესაც პერიოდულად ხდება სხვადასხვა ქვეყანასთან კონკურენციაში შესვლა ამ მიმართულებით. მთავარი წუხილი, რომელსაც ჩვენ ვიზიარებთ ამ ნაწილში, არის ის, რომ საჭიროა უფრო მკაცრი კონტროლი ხარისხობრივი ნაწილის, რადგანაც თუ არის წუხილი და საუბრები იმაზე, რომ არის შეუსაბამობა ხარისხთან, იმ ეტიკეტზე აღწერილ მაჩვენებლებსა და რეალურად შემოსულ პროდუქციას შორის, ამ კუთხით უნდა გამკაცრდეს კონტროლი. ყველა შესაბამისი სახელმწიფო უწყება ჩვენი მხრიდან ამ ნაწილზე არის ინფორმირებული, არსებობს გარკვეული მოქმედებების გეგმაც, რომელზეც მუშაობს ეკონომიკის სამინისტროს და ვფიქრობ, რომ პირველი ნაბიჯი აქ იქნება სწორედ ხარისხის კონტროლის გამკაცრება. რაც შეეხება დემპინგს, დემპინგის თქმა, რა თქმა უნდა, მარტივია და ძალიან ბევრი კომპანია უყურებს ამას შემდეგნაირად, რომ თუ მის მიერ დადგენილ თვითღირებულებაზე დაბლა შემოდის პროდუქცია, რატომღაც გონიათ, რომ ეს დემპინგია, თუმცა ამას ჭირდება ძალიან ფართომასშტაბიანი შეფასება და შეფასებაც დეც ჩვენ კანონმდებლობა გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს ანტიდემპინგური კანონმდებლობა, რომ გქონდეს უკვე საკმაოდ ბაზრის ფართომასშტაბიანი სურათი უნდა დაიდოს, რომ გარკვეული საუბრები დავიწყოთ იმაზე, არის თუ არა ეს რეალურად დემპინგი. მეორე кейსი, ბადაგონის кейსი, რომელიც ასევე ხმაური იყო, სადაც ძირითადი იყო ის, რომ ნდობაზე დაფუძნებულმა შეთანხმებებმა შემდგომში, ესე ვთქვათ, შექმნა სერიოზული პრობლემები. ნდობაზე დაფუძნებული ურთიერთობები არის აბსოლუტურად ორ კერძო სუბიექტ შორის გასარკვევი თემა. ჩვენი თავიდანვე მონაწილეობის მთავარი მიზანი იყო აქ, რომ კომპანია არ გაჩერებულიყო და მიუხედავად ამ პროცესების, რასაც გამოძიება, რასაც აწარმოებდა ფინანსური პოლიცია თავიდან და შემდეგ პროკურატურა ხელი არ შეეშალა საწარმოს ნორმალური ფუნქციონირებისთვის და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ გარკვეულწილად ჩვენი ჩართულებით და ყველა ის სახელმწიფო უწყება, რომელიც იყო მასთან დაკავშირებული კომპანიას გარდა 3 დღიანი პირველი დღეებისა ფუნქციონირება არ შეუწყვეტია და მან გარკვეული წარმატებებიც მიაღწია გარკვეული პერიოდის მანძილზე. ჩვენ რაც გვინდოდა, რომ დავას გადაენაცვლებინა სასამართლოში და ის აღქმები, რაც იყო ამ პროცესთან დაკავშირებით და საკმაოდ დიდი დისკუსიები იყო. დღეს საქმე არის გადანაცვლებული სამოქალაქო სასამართლოში და მე ვფიქრობ, ეს არის ყველაზე შესაბამისი პლატფორმა, რომელსაც პასუხი უნდა გასცეს იმ შეკითხვას, თუ რომელი მხარეა დამნაშავე და ვინ არის მართალი ამ კერძო დავაში, სადაც უკვე ჩვენ როლს უკვე ჩვენ ნაკლებად ხედავთ, იმიტომ რომ კერძო დავა მით უმეტესად სასამართლო პროცესი მიდის, იქ ჩვენ ნაკლებად შევდივართ ხოლმე როგორც მედიატორები ან როგორც რაღაც გარკვეული ურთიერთობების გამრკვევები. ჩვენთვის თავარი იყო, რომ სახელმწიფო უწყებების მოქმედებას ხელი არ შეეშალა საწარმოს ფუნქციონირებისთვის და ეს რეალურად ეს მიზანი იქნა მიღწეული. მინდელის შახტი მტკივნეული თემა, კიდევ ერთი ტრაგედია. აქ როგორი არის თქვენი პოზიცია? ჩვენი პოზიცია, ამაზეც გქონდა ჩვენ შეფასება. სხვა შორის მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენი პოზიცია არ იყო შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ჯერ კიდევ მარტში კონკრეტულად ესე ვთქვათ, როგორც პოლიცია ჩვენ გავავრცელეთ განცხადება მაშინ, მქონდა რიგი საკითხები, დაახლოებით 6 პუნქტი, სადაც ვფიქრობდით, რომ ეს პუნქტების გათვალისწინება არის ძალიან მნიშვნელოვანი. კონკრეტულად შრომის უსაფრთხოებასთან, რაც შეეხება შახტებს, გეტყვით, რომ კომპანია, რომელიც ოპერირებს მინდელის შახტაში და ზოგადად ტყიბულში, ეს არის საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის შვილობილი კომპანია, ეს ერთგვარი სოციალური პროექტია, პირდაპირ გეტყვით, რადგან ჩვენ ამ კომპანიასთან ძალიან ესეთი აქტიური ურთიერთობა გვაქვს. მხარე არის დეპრესიული, შახტა ინფრასტრუქტურა მოძველებულია, საჭიროებს რეაბილიტაციას, საჭიროებს ინფრასტრუქტურის განახლებას, რაც ძალიან დიდ რესურსთან არის დაკავშირებული და უნდა ითქვას, რომ ეს კომპანია აქამდეც
ზარალიანია მთლიანობაში თუ ჩვენ დავეყრდნობით კომპანიის მიერ მოწოდებულ გარკვეულ ინფორმაციებს. რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობას, იქ რა უნდა მოხდეს, უნდა გაგრძელდეს თუ არ უნდა გაგრძელდეს, ის რომ შეჩერდა საქმიანობა ეს არის სწორი, იმიტომ რომ ეხა ჩვენ დავინახეთ რომ იქ მიუხედავ ამ პირობებში მუშაობის გაგრძელებამ ისევ გამოიწვია საკმაოდ ფატალური შედეგები, ამიტომ რომ შეჩერებული ეს არის სწორი და შესაბამისი კომპანია მუშაობს ექსპერტიზაზე, რომელმაც უნდა დაადგინოს რეალურად იქ საქმიანობის გაგრძელება დაკავშირებულია თუ არა ადამიანის სიცოცხლის საფრთხებთან და ალბათ ამის შემდეგ იქნება რაიმე სხვა რამეზე პირობებზე საუბარი, მაგალითად თუ იქ დადგინდა რომ შესაძლებელია გაგრძელება რა პირობებით და რა ინვესტიცია უნდა ჩაიდოს, თუ არ არის გაგრძელება შესაძლებელი კონსერვაცია როგორ უნდა გაკეთდეს და რა პირობებით, იმიტომ რომ მარტივად რო ითქვას ახლა როგორ კომპანიისგან ასე მარტივი იქნება ეს თემები. არა, კონსერვაცია საკმაოდ მნიშვნელოვან ხარჯებთან არის დაკავშირებული, მუშაობის გაგრძელებაც ბუნებრივია კარსებული ინფრასტრუქტურას მიბმულია, ასე ვთქვათ, სამუშაო ადგილები დასაქმება და ასე შემდეგ. პრაქტიკულად აწყობილია ორი ძალიან მოკლედ აგარის შაქარი, ვიცი რომ ამ თემაზე არ გიყვართ თქვენ პირდაპირ საუბარი და არც ერთ ჩვენ ეთერში პირდაპირ პასუხებს არ გვაძლევთ, მაგრამ მაინც ვეცდები და კითხავთ, ანუ საბოლოო ჯამში რა მოხდა აგარის შაქართან მიმართებით და თქვენი როლი რა იყო? მარტივად გეტყვით, ძალიან კომპანიამ ნახა რესურსი იმისათვის რომ რკინიგზის ტარიფმა შექმნა ეს რესურსი, ანუ ამ ხელა რესურსი კონკრეტულად რკინიგზის ტარიფთან დაკავშირებით, თუმცა მოიძებნა შესაძლებლობები იმისა, რომ პროდუქციას გამოშვებულიყო კონკურენტუნარიანი პროდუქცია. იმედია წლის ბოლომდე ამას ხელს შეუწყობს გარე საბაზრო კონიუნქტურაც და შემდგომ წელშიც კომპანია გააგრძელებს ჩვეულებრივად და ბოლო რუსთავის ფოლადი და ტრამპის რეგულაციები. რუსთავის ფოლადთან გეტყვით, ამ საკითხზეც იყო ჩვენი კომუნიკაცია კომპანიასთან და ყველა სხვა უწყებაც, ყველა შესაბამისი უწყებაც ჩვენი მხრიდან არის ინფორმირებული. მაისის თვეში ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან ამერიკის საავჭრო კომისიაში იქნა დასმული აღნიშნული საკითხი და თავარი მოთხოვნა ამაში არის ის, რომ ქვეყანა საქართველოს იქნას ჩასმული ქვეყნების რიგში, რომელსაც არ ეხება ეს ტარიფი, 20%-იანი ტარიფი და გარკვეული კოტირებების რეჟიმში შეუძლია შეღავათიანი ტარიფით შევიდეს ამერიკულ ბაზარზე. ეს კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, კოტირება ჩვენთვის პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ხელმოცულობები, რომ გარკვეულ ამ კოტირების ზღვარს გავცდეთ. ამის შემდეგ პრემიერ-მინისტრის მხრიდანაც პირადი ხელმოწერით გაიგზავნა შესაბამის უწყებაში წერილი რომ მსგავსი ტიპის მხარდაჭერა გაუკეთდეს კომპანიას. მე იმედი მაქვს რომ ძალიან მალე ამერიკის საავჭრო კომისია ამ გადაწყვეტილებას მიიღებს. კომპანიას აქვს შიში რომ სხვა ქვეყნები, რომლებმაც შეეზღუდათ შესვლა ამერიკულ ბაზარზე, მათი პროდუქტი მოხვდება ქართულ ბაზარზე, ჯერჯერობით აი ესეთი ტენდენცია ნაკლებად ჩანს, თუმცა ეხლა მომავალში შეიძლება ეს პრობლემა დადგეს. მთავარი მე მაინც მგონია რომ არის რომ ქართულ კომპანიას კონდეს დამატებითი ბარიერების გარეშე ამერიკულ ბაზარზე შესვლის შესაძლებლობა და აქ გარკვეული დაბიჯები გადადგმულია. თუ იქნება რიგი საკითხები, ჩვენ მზად ვართ რომ დამატებით გავიაროთ კომპანიასთან. დიდი მადლობა და იმედია მზად იქნებით რომ კიდევ ერთხელ იყოთ ჩვენი სტუმარი უკვე ახალი სეზონიდან, მას შემდეგ რაც ეს თემები ასე ვთქვათ დაგროვდება. დიდი მადლობა. მე ვფიქრობ დააკლდებით ეთერს, მაგრამ სექტემბრიდან იმედია. მადლობთ, ეს იყო ირაკლი ლექვინაძე.